ბავშვებო, ვის გექნებათ სურვილი ამაზე რო ისაუბროთ? მაგალითად, მე ვარ მცენარე. დიახ. და მე ვჭირდები ცხოველს. დიახ. და მას მცენარეს ჭირდება წყალი. აბა წყალი დავენახეთ რომელი იყავით? კი ბატონო, წყალი. კიდე რა იყო საჭირო? გიო? ნიადაგი, მე ვჭირდები მას მცენარეს, რატო ჭირდება ნიადაგი მცენარეს? ხო, ნიადაგის გარეშე ვერ იცოცხლებს. ტასოს თხოვეთ დახმარება ჩვენ ეკოსისტემის ნაწილები ვართ და ერთ-ერთი ცხოველი შევარჩიეთ, რომელიც მე შემხვდა და ეხლა გავცვალეთ. როგორ ფიქრობ, დაჩი, შენი სექტორი რა იყო და ვის ჭირდებოდი და ვინ გჭირდებოდა? მე ჭირდებოდა მცენარე. მცენარეს ჭირდებოდი მე. თან ურთიერთკავშირით ჩანდა შვენიერი. ასევე ადამიანს ჭირდებოდი რომ ეცოცხლა. მადლობა. ასევე ცხოველსაც ჭირდებოდი რომ მასაც ეცოცხლა. და ჰაერი ჰქონდა. შვენიერია. ნია, ასევე სითბოს. სითბოს. მე ვჭირდებოდი ადამიანს და ცხოველს. მცენარეს. კი ბატონო. სხვათა შორის ტემპერატურასთან კავშირშია ძალიან წყალი, როცა ძალიან ცხელა, ვინც წყლის პირას ისვენებთ. ზღვაზე ხართ, მემესტუმრებით იქ მდინარე ორი გვაქვს. შედარებით გრილა, იმიტომ რომ წყალს შეუძლია სითბო შთანთქოს და შთანთქმული სითბოთი აგრილებს გარემოს. ამიტომ წყლის ამ უნიკალურ უნარს ბუნების საჩუქარია ცოცხალი ორგანიზმები ზაფხულის ცხელი დღეების გადასატანად იყენებენ. რაც ვართ ყველას ერთმანეთი სჭირდება. კი. ნუ ჰაერი, სინათლე, წყალი, მცენარე, ადამიანი და ესეთი ყველა ფერი საჭირო არის, მაგალითად ადამიანის და ცხოველის რო იცოცხლოს. ხო. და ძირითადად ეს ყველაფერი არის საცხოვრებელი გარემო ადამიანისთვის და ცხოველისთვის. კარგია, მომეწონა. გიო, შენ რას გვეტყვი და მერენია? ხო? სინათლე მას ჭირდება მას ყველა სიტყვი მას ყველაფერი ჭირდება მას. ხო. მცენარეებს მას ყველაფერი ჭირდება. და ამიტომ გვაქვს ეს ძაფები რისი მოდელი იყო? კავშირის, რომელი კავშირიც არსებობს ცოცხალი და არაცოცხალი ეკოლოგიური ფაქტორების, თქვა სხვადასხვა წარმომადგენლის, რომელზეც შევთანხმდით, რომ დაგვეწერა, რამდენი ბავშვიც ახლა ვიყავით და დღეს ვიღებთ მონაწილეობას და როგორი ქსელი მივიღეთ, ნახეთ? რთულია, კი ბატონო, კავშირები კიდე ამაზე მეტი არსებობს, ჩვენ ახლა შედარებით მარტივზე შევჩერდით, რა მოხდება თუ რომელიმე ფაქტორი ჩაიშლება? მცენარეები არ იქნება, ცხოველები არ იქნება, ჰაერი არ იქნება, წყალი არ იქნება. თქვენს გარეშე რა მოხდება ეკოსისტემაში? ჩვენს გარეშე მაგალითად, სინათლის გარეშე ეკოსისტემაში არ იქნება მცენარეები არ გაიხარება, იმიტომ რომ როგორც ყველა მიწის მცენარეს ჭირდება სითბო რომ განვითარდეს. კიდევ ნიადაგი ჭირდება იმისთვის რომ ნიადაგი რომელი იყავით? ნიადაგი. ხო. ჰაერი ჭირდება იმისთვის რომ ჟანგბადი კონდეს და მცენარე რო არ ხდეს, ჰაერიც ზედმეტად არ გვიქნებოდა. წყალიც საჭირო არის საცხოვრებელი გარემოსთვის და მცენარეებისთვისაც. მას ყველაფერი საჭირო არის ზედმეტად. ხო, ჩვენ ერთმანეთს ჭირდებით. მადლობა რომ ტასო დაგვეხმარა და საუკეთესო გოგონა გვყავს კლუბში. მომავალში კონფერენციისთვის ვემზადებით და დღევანდელი დღე 22 აპრილი უჩემოდაციცით არის დედამიწის დღე. დღევანდელ დღეს გარდა ამ აქტივობისა სხვა რაღაცასაც გავაკეთებთ და ჩავთვალოთ რომ ჩვენი არსებობით აი ამ კავშირების გამტკიცებაზე უნდა ვიზრუნოთ და არ დავაზიანოთ თუნდაც ერთი ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც რთული ეკოლოგიური კავშირების ღირსეული წარმომადგენელია. ჭიანჭველიდან დაწყებული, რა თქმა უნდა, იმ გოლიათი მცენარებით დამთავრებული, რომლის ჩრდილქვეშაც თავი შეგვიფარებია, როცა ძალიან ცხელა. სითბო საჭიროა, მაგრამ ზედმეტი ტემპერატურა გვაწუხებს. მაგალითად, ჰაერი აუცილებლად ჭირდება ჟანგბადით გაჯერებული და როცა ქალაქში ჩადიხართ, რამდენი გზნობთ, რომ განსხვავებული ჟანგბადის შემცველობა ჰაერს ქალაქში და სოფელში. კი ბატონო. ხნებით საფუჭოს. ზედმეტად ადამიანების დაუდევრობის ძალია, რომ მაგალითად გარემო არის ასე რომ ვთქვათ, არ არის ესეთი როგორც ადრე იყო. იმიტომ რომ ახლა უკვე არის ახალი ტექნოლოგიები გამოგონილები, მაგალითად მანქანის გამონაბოლქვით აზიანებს ჩვენს გარემოს და ფილტრებსაც.
კიდევ არა, არის ასე ვთქვათ, მე ავიღე. ხასებს რო აკეთებენ. ეგეც ჩვენსაც დიდი დაზიანება. მადლობა. ესე იგი, რა დასკვნა გავაკეთეთ ჩვენ? ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით. მადლობელი ვარ. ჩემი თხოვნა არის თვითონ ნერგი, ჩვენ შეთანხმებული ვართ დავრგოთ საკუთარ კარმიდამოში, ჩვენი კლუბის სახელზე, დედამიწის გასაძლიერებლად და იქ ამ აქტივობის ამსახველი ფოტოები დავუხტოთ მომავალში თქვენი საკონფერენციო, ესე ვთქვათ, აქტივობის ძალიან კარგი თვალსაჩინოება იქნება. დღევანდელი დღისთვის მადლობას გიხდით. კიდე გრძელდება ახალი აქტივობა, ოღონდ მოგვიანებით კეთყვით.